Φίρπασα καλό ნებოდა ბატონებო. Რუსთავი ორი წარმოგიდგენთ ყველაზე სახალხო და სახალისო შოუს. გააცინებო იგი აპლოდისმენტები. Მოკლედ, კიდევ ერთი შეთავაზება იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს სურვილი, რომ მოვიდეს ჩვენთან და ითამაშოს. Ამისთვის მხოლოდ ერთადერთი გზა არის, დარჩენილი უნდა დაგვირეკოთ. ეკრანზე მითითებულ ტელეფონის ნომერზე ახლა კი შევეგებოთ ჩვენს პატრიცემულ ჟიურის. Nikolo Zarabidze და Alejandro Malkhazishvili. იქა! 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 Როგორ ხარკოდი და ბიჭი, რა შევე? რომელი საათია? ახლა ვერ ვიტყვი ეთერში რომელი საათია. მეგონა ხუმრობით მეტყოდი, ბესპიცი პაცი პუცია რაღაცა. უთქუნადა თამაზას ტიმში. ბესპიცი პუცი პაცი გაი. ბატონო ალეხანდრო, დიდი ხანი არ ყოფილხართ ჩვენთან, როგორი განწყობა გაქვთ? აფერი არ შეცვლილა, ყველაფერი იგივე. აფერი ესე დეკორაცია. კი ბატონო, კი ბატონო. თქვენ როგორ ხართ ბატონო? უძლებთ, უძლებთ. ძალიან კარგი. დაიკავეთ კიდე უნდა გაუძლებთ. დაიკავეთ. ბატონო ადგილები. სხვათა შორის სეიფშიო არისო რაღაც თანხებიო. ნახოთ თუ არის ის თანხები. ზუსტად. ნახოთ. გავაგნიო შოთკარები. არის, არის. ძალიან კარგი. მაშინ ჩვენი შოუს პარტნიორია კომპანია არსიკოლა, გამაგრილებელი სასმელი არსიკოლა იგზენი ცხოვრების არსი, ასევე ჩვენი გადაცემის პარტნიორია კომპანია სანდომი, ყველაზე ტკბილი ზღაპარი, ასევე კომპანია სანდომი აძლევს ერთ მონაწილეს გადაცემაში შანს, მას შეუძლია იყოს თანხან გააგრძელოს თამაში და ასევე ჩვენი გადაცემის პარტნიორია რძის პროდუქტების კომპანია სოფლის ნობათის რჩეული, რომელიც საღირძისგან დამზადებულ პროდუქტებს არაჟანს რძეს, მაწონს და იოგურტს საწარმოებს. აპლოდისმენტები მეგობრებო ჩვენს პარტნიორებს და მადლობა რომ არიან ჩვენს გვერდით და დავიწყოთ ჩვენი მეგა შოუ მეგობრებო. მოდი ეს გამოვაცხადოთ რომ ეს არის არა გადაცემა, არამედ ეს არის მეგა შოუ. არ თავარ არხზე, თავარი შოუ. აპლოდისმენტები მეგობრებო. პირველ მონაწილეს რომელიც უკვე კომპანია სანდომის ოთახში სათამაშოდ ემზადება, მივესალმოთ რაულ ბაბუნაშვილი. საინტერესო გადაცემა და იუმორი ძალიან მიყვარს. რამდენჯერმე ვარ გამარჯვებული სტუდენტობის დროს იუმორისტულ კონკურსში. მოგზანდით ბატონო რაულ. გამარჯვებაც, მოგესალმებით. გამარჯობა ბატონო რაულ. მოგზანდებით. გადაგვიშას. ჩვენი დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. სალამი. ანუ აქ როგორც უაღლესი განათლება ვიზანდებით და მემამულეთა კავშირის პრეზიდენტი ვარო, ეხმარებით. ამ კონკრეტულად თუ ზოგადი მიმართულებით სოფლის მეურნეობას? ყველა მიმართულებით, ყველა სპეციალისტი სოფლის მეურნეობის დარგი და კონსულტაციებს უტარებ. ჩვენი ოფისი ყოველ დღე სავსეა ხალხით, მოდიან რაიონებიდან და ბატონო, ძალიან კარგია, მეც მაგალითად მოხარული ვარ თუ სოფლის მეურნეობა იქნება განვითარებული ჩვენ ქვეყანაში. ძალიან მიწეს. ძალიან კარგია. და ისე ხართ ხუმრობის ხასიათზე ბატონო რაულ? ხანდი ხარ. ძალიან სერიოზულად გახარდა. ხანდი ხარ. გამარჯვებული ვარ რამდენიმე კონკურსში 80-იან 90-იან წლებში. ეს იუმორისტულ კონკურსებში? იუმორისტულ კონკურსებში, უნივერსიტეტში სტუდენტთა კონკურსში გამარჯვებ, პირველი პრიზი დაიმსახურე პოლონეთის საგზური, ასევე რა მოიგეთ? პოლონეთის საგზური. საგზური პოლონეთში. სტუდენტი, პოლონეთის საგზური. ეგ რომელ წელს იყო ბატონო? ეს 70, 80. ა მაშინაც არსებობდა ხო პოლონეთი? ძალიან კარგი, ძალიან კარგი ბატონო რაულ. სხვათაშორის ესე იგი ნიაგის დავალებით ერთი ნომერი მე გავუშვი ვიყავი ბამზე და მთელი ნომერი მე მოამზადე ნიაგის. ნიანგი, მე მიყვარდა ეს ნომერი ძალიან. ძალიან აგარი. ბატონო რაულ, საინტერესოა თქვენ რას წარმოგვიდგენთ დღეს და რას წარმოუდგენთ ჩვენს ტელემაყურებელს? ჩემი ხიარულ ამბებს ჩემი თავგადასავლებიდან. რომელიც ცხოვრებისეული ამბები. ცხოვრებისეული ამბები. მე ვიყავი 70 წელს ოქროს საწმისის კაპიტანი. ილია ვეკუას მე კლასიკური ფილოლოგიის განხრით სწავლობდი. არგონავტების ისტორიას კარგად ვიცნობდი. გავაკეთე გემის მაკეტი ოქროს საწმისის, შეუტანე სტუდენტმა ილია ვეკუას, მოეწონა და ბათუმის საზღვაო სანაოსნო საშუალებით ავაგეთ ძველ კორხული ხომალდი ოქროს საწმისი. 22 სტუდენტი ვიყავით ამ გემზე, 18 ნიჩბიანი გემი იყო. გავცურეთ შორაპნიდან ფოთამდე და მერე სოხუმი და ბათუმი.
აი აქ არის სურათი, ამ გემის სურათი, როცა გვაცლებს ხალხი. შეიძლება რომ აჩვენოთ ჩვენს ტელემაყურებელს. კარგად. შეხვედრები ჰქონდა, მედია შეხვედრა ჰქონდა სამტრიბიაში. ეკლები. ძალიან საინტერესო ისტორიის მქონე ადამიანები ძანდებით. და ძალიან კარგია რომ ჩემი სამშობლო მიყვარს. ასეთი ადამიანები არსებობენ ჩვენ ქვეყანაში. მოხარული ვართ ყველა ბატონო რაო. ხო, ნამდვილად საჭირო ადამიანები. მივხედოთ ეხლა ჩვენს შოუს, ასე რომ ვთქვათ. აა ინფორმაცია. ჯერ შესავალს არ გავაკეთებ. პირდაპირ დავიწყებ. ხო, ისე რომ ვიცოდეთ შესავალი 10 წამიანია, 10 წამის შემდეგ ავტომატურად ჩაერთვება დრო. ჩემი სასაცილო ვიწყებთ, ესე იგი, პირდაპირ ვიწყებთ პირველს. აა ანუ დრო ჩართოს. დრო ჩართოთ. ყურადღებით მეგობრებო, ერთი აპლოდისმენტებით გავახნევთ ბატონი რაული 3 2 1. ჩემი სასაცილო ამბები ბავშვობიდანვე იწყება. ჩემ სეზონში დიბიჭები თამაშობდა. მე ქვემოდან შევყურებდი. ერთმა იოდი სამპოლას თავი წაატეხა. იოდი გადმოირფხა და ჩამეწოთა თალებში. თვარები ამეწოდა, ტირილი დაიწყე. ტირი და ტირი. ბიჭები ერთხანს თანამიგზნობდნენ. მე ისევ გააგრძელეს თამაში. უცებ მათ რაღაცაზე ხმამაღალი სიცილი ხარხე აუტყდათ. იცინიან და იცინიან. მე ახალ ნამტირელებს არ გამეცინა. ვიფიქრე, ცუდად არის ჩემი საქმე და ჩემს მას შევჩივლე. ზურაბია რაცხა არ მეცინება. ამ სიტყვებზე ბიჭებს ისეთი ხარხარი აუტყდათ ტრისას. აბა როგორ გამეცინებოდა, როცა გულამოსული ტიროდი იმ დღიდან მთელი 2 წელიწადი სოფელში დიდი თუ პატარა სახელად ზურაბია რაცხა არ მეცინებას მეძახდა. ამ შემთხვევის შემდეგ ცხოვრებაში ერთი რამ გავითავისე. კაც თუ არ ეცინება, მაშინ ცუდად არის მისი საქმე. ევგოლი ცუდად არის თქვენი საქმე, მეგობრებო. დაეცინა ნიკას და 50 ლარი მოიგეთ, გილოცავთ ბატონო. ანუ ნიკას არა, მეც გამეცინა ბატონო. ანუ თქვენი საქმეც კარგად არის ბატონო. კი, ჩემი საქმეც კარგია. ახლა მოუყვები არგონატების ისტორიიდან ჩვენი გემი როგორც გითხარით დაიძრა შორაპნიდან ფოთის მიმართულებით. ანუ ვაგრძელებს. ვაგრძელებს სამართლა. 50 ლარი გვაქვს თამაშობ 10 ლარზე. ხო. პირდაპირ ჩავთო დრო? დიახ. ძალიან კარგი. სოფელ სიმონეთის მახლობლად სადაც მდინარე თბილისი. 1. სოფელ სიმონეთის მახლობლად სადაც მდინარე თბილისის ქუთაისის გზას უახლოვდება, გემით ყიან ნაპირს მივაყენეთ. მე ჩემი კოლხური ტანსაცმელით ტრასაზე ავედი, გავედი სოფელში, დურგალი უნდა მომეძინება. მივაჯა ბიჭებს საავტომობილო გზაზე, ხელში შუბით, ხარზე მშვილდის არით. გადაკიდებული იქვე ახლოს ავტოინსპექტის ჯიხვიდან კაპიტანი გამოვიდა მეკითხება. შენ ვიხარ ბიძია? მე გემის კაპიტანი ვარ, უპასუხე ამაყად. სად დგას შენი გემი? ფოჩი თუ ბათუმში? არა, ბატონო, მაგრამ მოსახლეში ბუჩქებთან. აა, ვიცი რომელი გემის კაპიტანია? ხარაბა, მოდი აქ ჩემთან, იგი მეცა და ჯიხურში ჩამკედა. თურმე რა მოხდა? წინწკილაზე სადაც საგიჟეთი იყო, სამი შაშიში გიჟი გამოიქცა და ამის გამო ყველგან გადმოურეკვა. თუ სადმე წააწყდეთ გის ადვილად ისნო და გაიგიმა ნიკოლოს, გაიგიმა ღიმილში ჩაგიფლეთ, კი, რაღაცა ვიცი. აა, კი ბატონო. 100 ლარი თქვენია ბატონო. ეს ისტორია ვიცოდი მე. მაქვს გაგონილი. მე გადამხდო და პირველ. კი ბატონო, მაქვს გაგონილი. ოპოლი თესამბავი და ნელელა რო შეივსო ის ჯიხური, ხო? მე კიდე რო წამოვიდნენ თქვენ საძებრად. კაპიტანის სამოვნებ დიფშნეს, იფშნეს, ხელს გაუხარდი ერთი გიჟი რომ დაიჭირა. ამ დროს ტრასაზე ორი ეკიპაჟის წევრი გამოჩნდა. ისეთივე კოლხური ტანსაცმელი. თქვენ ვიხართ ბიძებო, შეგეთ კაპიტანი. ჩვენ ბატონო ეკიპაჟის წევრები ვართ, კაპიტანს ვეძებთ. აა, ვიცი რა ეკიპაჟის წევრებიც ხართ. თუ თქვენი კაპიტანი აქ ყავს, ესაც ხო და ორი ეკიპაჟის წევრი ჩემთან ჩაკეტდა. ჩვენ ყვირით, მაგრამ ინგისმეს ავტოინსექციის კაპიტანი თავის მოსაწონებლად პირდაპირ დერჯულის არკომის დივანს ურეკავს. ბატონო დივანო, საგიჟეთ რომ სამი გიჟი გამოიქცა, აქ ყავს ჯიხური ჩაკეტილი. ყვირიან ოქროს საწმისის კაპიტანი, არგონავტები, ამათ მე ვერაფერი გავგე. კაცო, თქვენ გაზეთებს არ კითხულობთ? აღშფოთა რაიკომის დივანი. ახლავე გამოუშვი, ესენი ის გიჟები არ არის, მაგრამ სხვა გიჟები არიან. ისე მართალი ისტორია ამბობ. მოდით ცოტა ფორმატს ნუ გავწდებით, ხო? ეხლა ეს უნდა დაგისვათ კითხვა. აგრძელებს თამაშს თუ არა? მე ფული არ მაინტერესებს ნამდვილად, მაგრამ 100 ლარს ავიღებ და ორ ისტორიას მოყვებ. ბატონო რაო? შევწყვიტოთ თამაში. ავიღოთ თანხა. შეგვიძლია ერთი ისტორია მოგაყოლოთ, თქვენს კარგი რომელიც გული. ერთი ისტორიას მოვიყავ. კი ბატონო. შევწყვიტეთ თანხაზე. თამაში მეგობრებო, აპლოდისმენტები 100 ლარი მოიგო. ბატონო რაულმა.
ახლა მეორე მოგზაურობა ქონდა ტივით მდინარე რიონზე. სოფელ ღებიდან დავიწყეთ, ხუთი სტუდენტი ვიყავით. ჩავედით ამბროლაურში, იქ შეგვეგებენ დიდი ზარზე იმით. უნივერსიტეტიდან ჩამოვიდნენ პროექტორი მეცნიერების ხვები და დიდ მუხაზე, რომელიც მდინარე რიონს გადახურებს, გაგვიმართეს სუფრა. სუფრას თამადობდა რაიღ მოსკოვის თავმჯდომარე ნუდა შარაბიძე და ჩვენ გვაქებს, თქვენ პატრიოტები ხართ, თქვენ ასეთები ხართ, ისე გვაქებს და გვაძიებს და რო შეთვრა და გადახედა რიონს, ვიზია თქვენ პატრონი რა გყავთ, რას იკლავთ თავს ამ მდინარეში. თუ გინდათ ფოცი წასვლა, მანქანას მოგცემდა 2 საათში ფოცი. ჩვიდათ. იბატონო, კარგი ისტორია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო, აუც მომძალებისთვის, აჩუქლებისთვის, ესეთი ვაწმოსილი კარიერის ზონა გაიარა ცხოვრების მანძილზე. გადავწეთ 100 ლარი გავაღოთ სანდომის სეიფი. აიძლიან საინტერესო ადამიანის ძალების ბატონო, უნდა იქნებათ ხელ გასტუმროს კიდე. ასევე ჩვენი პარტნიორისგან. ბატონო, აი ძალიან კარგი. კარგი თაფლის სახლი გვაქვს და ჩვენი პარტნიორია კომპანია სანდომისგან. გადავწეთ თუ შეიძლება საკუთარი პროდუქციის ფართო ასორტიმენტი მარიამ მოვაწონ. ალაფი. ასევე ჩვენი პარტნიორისგან ძის პროდუქტების კომპანია სოფლის ნობათის რჩეულისგან გადმოგაცემა საკუთარი პროდუქციის ფართო ასორტიმენტი. დიდი მადლობა ბატონო რაულ რომობძანდი, წარმატებებს გისურვებთ. გავაცილოთ აბონისმენები ბატონო რაულ. ძალიან მადლობელი ვარ ამ გადაცემის, გააცინე და მოიგე. მე რამდენად სერიოზული ვარ ჯერჯერობით ასეთი გადაცემებისთვის, მზადა რა ვარ და მიუხედავად ამისა როზე შევწყვეტე თამაში და 100 ლარი მოიგე, მაგრამ ფული არ მაინტერესებდა, დამატებით კიდევ ერთი ხუმრობა წარმოთქვი, რომელმაც გააცინა ჟიურის წევრები. ჩვენ შეგვიძლია გავაგზავნოთ ჩვენი მეგაპროექტი, გააცინე და მოიგე და შემდეგ მონაწილეს უნდა უხმოთ სცენაზე, რომელიც უკვე კომპანია სანდომის ოთახში სათამაშოდ ემზადება. გთხოვთ მივესალმოთ ანა ობგაიძე. აპლოდისმენტები. ყოველ კვირას უყურებ თითქმის. ძალიან სახალისოა, არ არის მოსაბეზრებელი და ყველა ასაკის მქონე შეუძლია უგადაცემის ყურად. აბიტურიენტიო. სადაბარებ? ილიაში მინდა საერთაშორისო ურთიერთობებზე. შენ თუ დაათქობ და დაათქობ, ცოტა ამ ურთიერთობებს, არეულ და არეული რომ გვაქვს ამ ქვეყანას. ძალიან კარგი. წარმატებები მინდა გისურვო აუცილებლად. ანა, რას არ მოგვიდგენ დღეს? სხარტულები მაქვს. მავთულები, ქართულები, ჩემი ხელი ჩართულები. ანუ კი ბატონო, წევლებიც მაქვს. წევლები ჩემი. ჩემსკენ არ მომრუნდი, აქეთ არაფერი და და და. ჩემსკენ, წევლა ჩემსკენ, წევლა ჩემსკენ. ანუ გავაფრთხილოთ ანა და დავიწყოთ თამაში. 3 2 1 ექიმს, რომელსაც დაავიწყდა ახალშობილისთვის ტრაკზე წკენა, ეს 30 წლის შემდეგ ღამის კლუბში გაა. ახალშობილის ტაკო აქვს. ტრაკი არა. აი რას ნიშნავს პროფესიონალიზმი. პიცის დამტარებელი, რომელიც ავარიაში მოყვა, ჯერ კიდევ თბილი მიიყვანეს საავადმყოფოში. ხელთათმანები უნდა ჩამეცვა, ფიქრობდა ელექტრიკი, მაგრამ ქარი ჰაერონად ფანტავდა მის ფერფლს. მანიაკი, რომელიც გამოსწორების გზაზე იდგა, უფლება მისცეს აპარატზე უიმედო ჩაერთებული პაციენტი გამოერთო. გიორგიმ IQ ტესტი ჩააბარა. ეს ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც გიორგიმ გამოცდაში 10-იანი მიიღო. ქურდებმა პოლიციის უფროსის სახლი გაძარცვეს და იქიდან მხოლოდ ცხოვრების სეული გაკვეთილი გამოიტანეს. როდესაც 7 შვილის მამას მოთმინების ფიალა აივსო, ის 8 შვილის მამა გახდა. ცუდი ხუმრობა, ლომა ზებრა შეჭამა და ხალხი გზაზე ვეღარ გადადის. ანუ ის დანარჩენი კარგი ხუმრობები იყო. ხო, ეს ჩავთვალე. ნიგან გაეცინა და 50 ლარი შენია, ანა. ანუ ლომა ზებრა შეჭამა და რომელი ზებრა იცი? რომელი? გზაზე რო ზებრა ხატია, ის ზებრა შეუჭამა. და აი როგორ დას დაადაბიუკა ის ჩვენენაზე რო. დაასრულა. კარგი, 50 ლარი გაქვს ანა. არა. შენ ხო შენთან მოხვედი, თუ დაგაძალეს? არა, ჩემით მოვედი. არის ხალხი, ახლა მაგალითად არის ცხერფლი, გააცილა მოიგე საღადოუცხო. კი. გადი, თამაშეთ ორე. გადი, თამაშეთ, აქედან ყოფილა რომ ხო გითხარი, არ დაწამოვსულიყავ. და 50 ლარი არის. არის ზოგადად აი გააცნე და მოიგეში. ოღონ თავიდანვე კონტრაქტს უდებთ ხოლმე მონაწილეებს, რომ მოდიან და თუ ვერიგებენ,
ვაიმე ჩემებმა არ იცოდნენ და ამომჭერით რა. არ აქვს ზიანი. ჩემები აქ ზიანო. ჩვენები აქ არიან. თქვენ ყველა ერთად ხوار გამოიპარეთ საქმე. მე რა ყველა ერთად გამო. ჩვენებს არ არის. 50 ლარი გვაქვს, რაც გვახარებს მეგობრებო და ტრადიციული შეკითხვა გავამძელო. 55 ლარი. შეგვიძლია არც ვითამაშოთ, 100 ლარს მოგცემთ თუ მიპასუხებთ ვინ არის ალექსანდრე ახალაძე. ვაგრძელებთ, ვითამაშოთ. ვაგრძელებთ. ალექსანდრე ახალაძე არის აი ეს ბიჭი არის ალექსანდრე ახალაძე, ვინც გვიყურებს. კარგი, ვაგრძელებთ თამაშს და ყურადღებით მეგობრებო. 3. კი, ვაგრძელებო. კი. 3, 2, 1. თია წულუკიანის დიდი ბებიაც პატარა ყოფილა. ავჭალა ისეთი მიკარგული უბანია ჩვენთან პოლიკლინიკაში რა. ფონეიდოსკოპი ექთანს რო ეკარგება, კრუშკით უსმენენ პაციენტს. თანამედროვე წევლები. შენ დაგეწვა დედა პლატა. შენ ვერ შეხვედი Facebook-ში. შენ მოყევი ვაშლი ჯვრის საცობში. შენ მოგეცა ჯაჯანიძის. მაგიწევლები არ მინდა მდგავარ ხოლმე. არ მინდა. წევლას გავდივარ ყოველ დღე. მაგიწევლას გავდივარ გამოვდივარ ყოველ დღე. მე დამწევლები. მინდა წევლები. 100 ლარი გაქვს გილოცავ ჩემო კარგო შენიერი. მიულოცოთ, მიულოცოთ არა 100 ლარი. კიდე. კიდე. აბიტურიენტი ვარ, არ მყოფნის ეს სასიარული. აი, ვახო საყვარელი წევლარი, შენ ჩაგიდგა ჯაჯებში წყალი. ჯაჯებში წყალი მე მიყვარს ძალიან, ალეკოს ესეთი ერთგვარი ზალი მონაგარი. შენ ჩაგიდგა ჯაჯებში წყალი. იფ, აი მერგება ისეთი. გავაგზელოთ, თამაშობთ 200 ლარზე. კი ბატონო. 200 ლარზე ვთამაშობთ. კი. საინტერესოა. გავამხნევოთ მაშინ ანა. 3 2 1. შენ შეგაყარა არაბიძე მოგებული 1000 ლარი. შენ მოეკეცი ქვევიდან ტოჩინოშინთან სექსის დროს. შენ გადაგიღო ერმალო მაღრაძემ ფილმში. შენ დაგაოჯახა ემზარ კვიციანმა. შენ დაგაჯდა მალხაზიშვილის, შენ დაგიჯდა მალხაზიშვილის ჯიურიში. შენ არ გეღირსო წვანეშუქი დროის ამოწურვის შემდეგ. შენ დაგხვდა ქვეით კალაძე. შენზე წევლა ახდა ხო? მე ვზივარ ჯიურიში. აუნდა. როდი შეიძლება? მიულოცოთ. 200 ლარი აბიტურიენტანა სამს უკვე. ხო ხედავ ანა, გეხმარები. ხო. 200 ლარი გაქვს. მადლობა. ეხლა მე ვიყოთ ეხლა დავწერე. მე ჩუმად ვარ, აღარ დაგეხმარები. ის უგიტინებს იმას, ეხლა რაც ხდება აქ. ის იმას მოგნიოშებული აქვს პირიმერე ყველაფერზე, ვეღარ იმოშებს და არ თელი ამბავია. 200 ლარი სადაქაოს შაურმისთვის არ გვეყოფა და კიდე მეტი. რამდენი და განიხად რა იყო? არამ გაგაცოფათ ასე რატო ხარნა? დამშეული რატო ხარნა? შენი მეძე რატო აგიდო მთელი სადაქალო რო შენ უნდა გამოყვება. შაურმას აჭმევეთ რა თავის არციგოლას აქედა გაგატანთ. კაი თუ გამოტანთ. თან დაფიქრდი მალხაზიშვილია ჟიურიში. ხო, წევა. მოდი 200 ლარი და 3 ბოთლი თითო ბოთლი საქია. არშიკოლა. არა. აი ჩაურმა და 400. კაი, ნუ მაშინ გავაგზავნოთ რა. გავაგზავნოთ ანუ თამაშობთ 400 ლარზე. კი. თუ დავკარგეთ ახლა, საერთოდ ვერა ჭუებს ჟი. აგები არ შეიძლება ახლა არ მოგამაბრაზო, ისე კარგად თამაშობ, რომ არაფერთ არ შეიძლება, რომ 3 2 1 დრო 10 მიზეზი როდის შეიძლება ჩამოყალიბდე მანიაკად. როდესაც ფეხის ნეკათიც მიარტყამ ლოგინის კუთხეს, როდესაც ხედავ რომ ჯეკი კუდება და ხვდები რომ ტივზე ორივე დაეტეოდნენ აჭარული ხაჭაპურის ლოდინში, ახალ წელს პურის რიგში. როდესაც აუში გადახტომისას აღმოაჩენ რომ ჯიბეში iPhone 7 გიდევს, როდესაც ავტობუსში წინა ადგილი გათავისუფდება და ვიღაც დაგასწრებს, როდესაც ჩებურეკის წვენი გადასგესმება მაიკაზე, როდესაც არაბიძე გაიცინებს და ბიჭიკაშვილი ვერ შეამჩნევს, როდესაც შენ შეყვარებულს ჰერპესი აქვს და იქს ისევე ვითომს არაფერი რა, როცა Facebook-ის 26-ასოიანი პაროლი გეშლება და თავიდან გიწევს ჩაწერა ჭორები. ირაკლი კობახიძის შუბლზე ქონია ტყლიპი და მაგიტო აქ ეგეთი ჩოლკა. ეკაბესელია თუმე სიგარეთს ეწევა. ლედი გაგა ყოფილა კაცი და ნამდვილი სახელი და გვარი ყოფილა გაგა ლედი. ჭყონია სტარხუნის ლიმონათი ყარებია. ემაი ზავლოდის მდებს დაუკრა. აი ეს შენი მწარე შუქი. ხედავ? სანდომა გამოიღენა შანსი, სანდომს მოეწონა. სანდომ შანსი. 200 ლარი შეიმარჩუნა. ანა მიულოცოთ, მაგრამ ნახოთ ხო რა გძელებს შემთხვევით თამაშს.
Мне гирче 200 лари импофино шаурмазе да сандомиц миаколот мере садакалом. Да, марто сандомиц. Айра, ме вак магари. Садакало да диди садакало колия да укве ро гавцхрилот из дроа. Хо. Мртали хар. Тан куцаагеб, дакаргау бевру дакалс. Мере гехо. Да, зацкелина 200 лари. Ауа гцелеб. Марто. Агцелеб. Ау. Логори гадацветилеба. 400 ларзе тамашоопт мегобребо. Кибатоно. Хедаура жинияния, момцо. Жинияния. Ყურადღებით მეგობრებო, გამახლეო დანა. უმრავლობით უდა, უმრავლობით უდა, ესეთი რომ. ოკეი. მე მაინც გირჩევდი, მაგრამ ავიც. რადგან გადაწყვეტილება უკვე მიიღო ანა, გავაგზავნოთ. დარწმუნებული ხარ? შაურმა ან არის ან აღარ არის შაურმა? აუ! აუ! შერეული, მაიონეზი, აუ! ჩავრთო? Tu amigo tora silari. Ara charte. Chaurtot ki batona. Da meri tsa kiani shaurma. Ra shaurma ze tko uari 3 2 1. Qalaze tsutchebi da mukhlebi konia daberili. Markus Metreveli qopila datoebanoidze da mamamisi areubneboda rom gveris. Vano Javakhishvili tume vitro tusikeps khmarobs da tavi magitu ak gaberili ra kvemot uchers da turme khatia tsereteli ichemebs momgherali varo. Gogos მიზეზები rato აგვიანებს პაემანზე. Dakals gaqvebi panashvitze 6 chik qava mak daleuli da gaktsdi. 5 tetriani an khonda da 70-ate sartulidan pekhit chamoedi. Mama mar gamomisho da bolos toki gavtsqvite. Is toti momitqda romelzets vijeki. Gasaubrebadze viqavi da agar miqvarxar sheni sakheli gavchreqe da kai bichi qopilxar. Didze viqavi shesuli umtsros bich vatsilebdi jarshi. Balis chamovartqi tavi 2 saatit da gavitishe damezinara. Tarakebs vezebdi bunkershi dges mevixti. Salonshi viqavi kisris amosagebat. Shero qavs iseti mankana damejaxa zustad igive nomrebit. Gatsine scenars tserdi. Chemakatam chaisoara ise dedas davshordi. Dakals gauqevi panashvitze ra. Да, ვიქ რაღაც სიტუაცია იყო ისეთი, რომ ვერ მოვედი ვერანაირად. იო, ამბიციები კარგია. კარგი, ჩავეტიეთ დროში და ასრულა ყველაფერი, არა მიულოცოთ, მაგრამ 200 ლარი ვერ მოიგო. რა ქნა? ამბიციებიც მოგეცეს. სანდომა მოგცა შანსი, ალეკო მოგცა შანსი, ნიკა მოგცა შანსი, ვახო მოგცა შანსი. ებლა, კრულა, ყველაფერი. ჯერ პატარა ხარ და. მაგრამ ძალიან აზარტული ყოფილ ხარ. დაკალებო დაინახე დაუფასე შრობა უფრო კარგი უნდა და თქვენთვის აღარ ყავს დაკალებო აშო დაგშორდა დაკალებო შეიძლება ხელფასები ხა 10-ში მიწევს და აჰა მაინც რაღაცას ისა რაღაცას ვისა მანამდე ჩვენი პროდუქციით ესე ვთქვა ჩვენი პარტნიორების პროდუქციით დააპური არ არის პრობლემა კომპანია სანდომიცგან ჩვენი პარტნიორისგან გადმოგეცემა საკუთარი პროდუქციის მართვა საკუთარი მადლობა მარიამ და ასევე ნინი მოგახსენს კომპანია სოფლის ნობათის რჩეულის ძის პროდუქტების მართვა. მერ დიდი მადლობა ანას. ნახანდი. აზარტულს და როცა კარგ მოთამაშეს, რომელსაც სამწუხაროდ ახალ ვერ მოიგო, მაგრამ ძალიან კარგი თამაშით. და ამახსოვრა ჩვენს ტელემაყურებელს თავი. ალბათ კარგი გამოსვლა მქონდა, მაგრამ აი ეს შირიკი მქონდა 400 ლარის და არ შევწყვიტე რა თამაში. არ ნანობ. გავაგზავნოთ ჩვენი შოუ და შემდეგი მონაწილე, რომელიც კომპანია სანდომის ოთახში სათამაშოდ ემზადება, გახლავთ ასმათ ბეჟანიშვილი. ოღონდ ეს იმიტომ იყოს გაიცინე და მოიგერო ხალხს ეხმარება. განამარტო მე ხალხის ტელევიზია. ეს ტელევიზია და იმიტომ მიყვარდა უყურე. სამსახურის ექთნათ ვიმუშავე 95 წელი და იქიდან ყვევი კურიოზებს. ორჯერ ვიყავი, ეხლა მოვდივარ მესამედ. გამოვიდე. ორჯერ 1000 ლარი ვიდა. ვარ მიყვარდეს, ეს თავი ორი მიყვარს. ოღონდ დაგეხმარები გაბატონო ასე. გამძანდით. ესე არ ვიყავ, მაგრამ ხდი გამარჯობა. გამარჯობა, გალბატონო ასვათ, როგორ ბრძანდებით? კარგად, თქვენ როგორ ბრძანდებით? ორივენი ალეკოც მიყვარდა, თქვენც მიყვარდა. თუ ყველანი მიყვარდა. მე ძალიან ასე მგონია თქვენი ოჯახის წევრი ვარ. კი ბატონო. თუ ყველანი მიყვარხართ, ალეკოს მკაცრიაო, მაგრამ მე ისე მიყვარს ალეკო. მე საერთოდ არა ვარ მკაცრი. ისა კაცრი ახლა იმიტო ხართ რომ წელქვევით არ მიყვარს ხუმრობა წელზე ექს იმკაცრია აბა როგორ შეიძლება მე მახსოვს ზოგადად შეიძლება ეს ზოგადად მახსოვს თქვენი ისტორია ნუ წელქვევითი უმორს რაც შეეხება ის მართალს ბძანებს ალეგო ამ შემთხვევაში რომ ჯობია უფრო კორექტული ხუმრობები იყოს
Μαγκραμ, τκουένι μοκολίλι άμπαβι, κάτσρο χελικόντα, μότα χελικό. Πέχι, πέχι. Πέχι, μόητα, χαχωράνι σελοβάκ, ρογόρ, μότα χαμπίς, πατσόλβα. Ζαλίες, σας ατσέλα του πακαμίτες. Μόγκη, πέκι, δε. Άρα, κι ιδέα γάμπι, να κάνει Ζαλία, αργή ιστορία. Σημαντλεύς, όχι, σαστραποδαν, όχι, άραπερι, μογονίλια, ράρι, Ra Μάρταλια, αβίγε τώρα, αραβίς, μάνετι, λάρι, αρμιουέτσι, δα, βίγε, σαρέτσχης, μάνκανα, χαϊσένσι, δα, δαβατσέρε, ρουσταβι, όρι, κακορούλη, μάνα. Ουρεύτ, ρουσταβι, όρς. Αν σαρέτσι, μάνκανας. Άρα, σου ουρεύ, χόλμε. Σαρέτσι, μάνκανας. Σαερτούτ. Σαρέτσι, μάνκανας, Δάγκρεολιν κοντά, τσότα, αβάνου, αβάνου, σχόνα, σεμίτ, ανέσχεπουτούλη, σότα, Σεβίτ ανεκόχτα την πουλίτ, καβαρε μοντέ, αμπανότα, μίδις, κρυαλίτα, ρόγα μίρε καβεν χόλμε, σάδα χαρούς τάβι ορσίμ ζιβάρ, φεύγουμε. Τι ωτσάς, καβατανό, ασφαν μόγκετ, κοίτα. Σεβί, αι, μέτα σεϊτ ζλεβοδε, σεμα μοτμότ εγρία, σεμ αμπανό, σατσέρια ρούς τάβι ορί. Μόρμαντς νάτιλαρ, μη ούλωτας, καβατανό, Ποια στα ουσία στα ουσία. Ορμόντα, τι μαρτυρεί κουένια. Ανού, κουέν, κουέν, τα νομοί και το ορτζέ ρατασίλα. Κι, δαράβιτσι, σχέμα πασε, του αρμή κουτνί, νομοί, τσέ. Άρα, είμαστε αγάρτ, αγάρτ, με πράτσι, μόγε πολύ γάπ. Τρε, μου να χωτ. Ζάλιαν, ουβεδούρ, τρο μομιτσία, εκτενάτ μουσαόβα. Σούσι, είσαι, ω πρίτσε, βιχόλμε, χαρσαουδίτ, χαρσαουδίτ. Αμόιδοδίτ, γαμοτζαχεβιδάν, ο να γαμτινάρε τσκάλσι. Κάμω γουεχάρσα, τροσί, τσάρτσι, τσάρτσι. Κάμπινα ρε τσκάλσι, ούνα σισχλιανή σπριτσεβι, μερε ούντα, ταμπτγαρι καβιτ, κοίτα, σιτχεσί, ορμό, τσαγουέλα γεμπίνα, μερε, κοίταν, κοίτα, ορμό, τσα χούτι, τσουτι, σε ογκάμπινα ρε, σιδε, ούνα γάμω γουεχάρσα. Σέμα μη βαρδε, έρθει κατσίδα. Ρα σε κοίτα, καλμπέτον, ο μαμά μη κοντεβά, με ούνε βιβ χάρσα, άρα τα γκάζε, είχο. Ρα χαρσα μεσένιο, κάμε τσι χορτσι κουβαρανιο, εσά, ρα χαρσα μου. Χωρά, αι και το παιδούρ τρεσί, σα τραπώ σαν κανέβι, όχι δε μάγλα, μάρτυρε βεδρεύει κοντά τα παρεμπούλη, μη γαλκεύει μαγείρα. Πέλα σπίτσα, να δα και γκρέι, να δα. Δέρτιτσο, κάμα το λόγο. Ασύλαρη μου είχε, τι γύρω σα. Τρώσει κουάρμπο, κάμα τη ιστορία. Πρέπει να είσαι κουάρμπο χτε. Ναμ του λατρεύει. Κάμα ξελότ. Με ρογό σου πει, ατά λάρζε χάρτη τσάμα σου. Λάρζε χάρτη μπόλο σου τρει, ραζε τσάμ τσέρτεμπα. Κέρμο είχε, κέρμο είχε. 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 Κέρμο είχε, Ωραία,
ისა ერთხელ ისა ჩვენ დაგყავდა ხოლმე ფსიქიატრიული ავადმყოფები სულ ქუთაისში მიმერეკებოდი და სულ იწყდნენ ბატონო რა გჭირთ ხალხო რამდა გაგიჯათ ამ გორელებსაო და ერთი გიჟი გაგვექცა და ავიდა ხეზე ეხვეწებიან ეს პოლიციელებიც მოგდებიან ჩამოდიო ისა ზღვაზე მიყვეხარ ქუთაისშიო მე თქვენი დედა თქვენი სად იყო ქუთაისში ზღვაიო გიჟი ეუბნება ხიდან როგორც იყო ჩამოვედით და თურმე გიჟი კი არ ეყოფილა ეს კაცი დათრება სიდედრს ეჩხუბება ეს სიდედრიცა წაიყვანს საგიჟეთში ჩააბარებს იქა ისე გამოუშვებენ ამა გიჟი რო არ იყო როგორ დატოვენ და მოდი წამოდითო ქუთა აქაო თერჯოლე იყო თუ სადღაც ინსკალასკენ მიდიოდით აქაო დეიდა მყავსო კარგა გაქეიფებთ გიჟი არა ვარო მეო წამომიყვანე ეს იმაზეო ო და ეგრეთ იმაზე დავდიოდით ხოლმე რა უბედურ დღეში ვიყავით ხოლმე ერთხელ კიდევა კაცი და ლიგას ვაი ჩაუტავო 400 ლარი მოიგეთ გილოცავ ქალბატონო ქალბატონო ასმართ ახლა ერთი წუთით დავწყნარდეთ შევაფასოთ სიტუაცია. დამატებითი დრო იყო. نيكოლოს გაეცი და გაეღიმა დამატებით დროში, უკვე დამთავრებულ ისტორიაში. ცოტა უღელავა. ხო, ფაქტობრივად ისეთი ღიმილი იყო ალბათ რა. ჰა, ქალბატონო, ასმად 400 ლარი იქნებ. ამაზე შევჯერდეთ და იქნებ დაუფიქრდეთ, იმიტომ რომ ძალიან გული დამწყდება 400 ლარი რო წააგოთ. ძალიან კარგი ისტორია უნდა ქონდეთ მაშინ, 400 ლარზე. მაგ ერთი ისტორია და ბარავი. ხო, მაგრამ ნახეთ ახლა ეს ისტორია მოყევით, დამატებით დროც მოგეცით და მაგარს მოუყვები. ძალიან გული დამწყდება 400 ლარს თუ წააგებთ. იმიტომ რომ ბოლოსში ნიკას სადაც გაიღიმა საერთოდ არ იყო მან გასაღიმებელი. ну ეხლა მოგო ძალიან ინდივიდუალური ეს ცვიტი მაგარია მე მგონი უნდა გაიჩინოთ მაგაზე რა ვიცი. სასაცილოა. ვაგრძელებთ თამაშს. ვაგრძელებ რაც არის. თამაშობ დადასტურზე. თამაშობ დადასტურზე. რაც იქნება ის. ძალიან კარგი ისტორია უნდა იყოს ქალბატონო ასმა მე თქვენსკენ ვარ. მაგარი ნამდვილად მაგარი ისტორიაა. ყურადღებით მეგობრებო 3 2 1. გავედით გამოძახებაზე. დავიგვიანეთ ცოტა სასტრაფო. დააგვიანა ახლა 112-მა ძალიან ბევრი გამოძახებები გადმოგცა და ერთი კაცი დაგვიხვდა. სადა ხართ მე თქვენი დაეკიდა ამკარებსა და აღარ მიდის ეს კაცი. და ეგ მეუნება წადი აქედანა გამეცალეო თორე არ ვიცი რას ვიზაო არ ეშვება არა და მანქანაი გადაგივლის ზედაო და ამ კაცმა არა დარწავიდა და ამ ქალმა იმანა ექიმა უთხრა თბილისელი ექიმი იყო ჩასხმული გოგო გააჩერდიო თორე ეხლავე პატრულს დაურეკავო ბოდიში მაყურებელსა თქვენც და მასკდით და სა ისიცაო პატრულიცაო გადახტა ეს ექიმი და მართლა არ დაასკდა ამ კაცსა წაიქცა ეს და ამ სუთოლში ამ ისაქნა სუთოლში მოისვარა და ის ცოლი მადლობას გიხდიდა მცულოთიო მთელი დღე და ამე ვიზაზე ეგდო და ლოთობდაო და ანუ თქვენ გეგონათ რომ აი ესეთი ცოტა უწმაწური ისტორია რომ მოგეყოლათ უფრო სასაცილო იქნებოდათ და მაგრამ მარწყვის ვედრები ჯობდა მაგას. გაცილებით მარწყვის ვედრები ძალიან ჯობდა ამ ისტორიას დავდილად ქაბატონო ასმა დავეთანხმები ჟიურის წევრებს. ძალიან დამწყდა გული ახლა რომ თქვენ ვერ მოიგეთ თანხა მაგრამ მაინც არ გაგიშვებთ ხელცარიდან ჩვენი გადაცემიდან. ჩვენი პარტნიორის კომპანია სანდომისგან გადმოგცემთ. ხო მაგრამ საკუთარი პროდუქციის პარტო ასორტიმენტს პარეა. ხო. მადლობა. ეს თქვენ და ასევე ჩვენი პარტნიორისგან, სოფლის ნობათის ხეულისგან გამოგეცემათ საკუთარი პროდუქციის ფართო ასორტიმენტი, ესეც თქვენ და ეხმარება ნინი. აი მე მართალი ეხლა წავაგე, მაგრამ მაინც ბედნიერი ვარ, რომ ესეთი გადაცემა არის. მოვიდნენ, მობრძანდნენ, ვისაც აქვს უნარი რომ გააცინოს ჟიურის წევრები და მოიგე. მადლობელი ვარ, ხო არ მოვიგე ახლა, მაგრამ მაინც მადლობელი ვარ, რომ ამდე ხალხს გვერდში უდგი, ამდე გაჭირებულ ხალხს. გავაგრძელოთ ჩვენი შოუ, სანამ გავაგრძელებთ გეკუთვნით ჩვენი გადაცემას. ჩვენი შოუს პარტნიორია გამაგრილებელი სასმელი არსიკოლა, არსიკოლა ეგზენი ცხოვრების არსი, ასევე ჩვენი შოუს პარტნიორია კომპანია სანდომი, სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი და ჩვენი შოუს პარტნიორია კომპანია სოფლის ნობათის რჩეული, რომელიც საღერძისგან დამზადებულ პროდუქტებს არაჟანს, რძეს, ბატონს და იოგურტს აწარმოებს. აპლოდისმენტები შეიძლება ჩვენს პარტნიორებს და შემდეგი მონაწილე, რომელიც კომპანია სანდომის ოთახში სათამაშოდ ამზადება, გახლავთ
ბატონი გოჩა ბარბაკაძე, გთხოვთ მივესალმოთ. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი პროექტია, სახალხო პროექტია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Да, პირველ რიგში მითო გადავწყვიტე ამ გადაცემაში მოსვლა, რომ წერ ხუმრობებს ჩემით და ფიქრობ, რომ საკმაოდ წარმატებით ამ ხუმრობებს. Ну, ძირითადად კალაძეები, ახალი მიმდინარეობა, სხარტულები და რაღაც მონოლოგებიც მაქვს, მონოლოგის მაგვარი. Ну, 1000 ლარზე ვითამაშებ. Папиდეთ. გამარჯობა, გოჩა. გამარჯობა, გარდა გოჩა, მადლობა. გამარჯობა, გოჩა. გოჩა, შენ ჩვენთან პირველად ხარ, ხო? არა, ადრე ვიყავი 1-5 წლის წინ ალბათ რა. ახო. არ გაზდილი ხარ ახლა იმის მერე. მე ვერ გიცარი მაგალითად. საყვარელი პოლიტიკოსი, აი დონალდ ტრამპი. კი. გარდა ურჩევია რა კიდე. ნაბახუსებზე ხშირად ხარ ხოლმე? აუცუდი სამოქსა ეგრე წოდებული პახმელი აი ძალიან საშინელი და გამარჯობა ხიდაც მithkoms უარი რა დალევაზე მაგის გამო პახმელი ეს გამო და რაღაც მეთოდებს მიმართავ ხოლმე რა აგრეთ არის საერთოდ გაკ რეცეპტები საკუთარი ვერ გეტყვით კი ვერ გეტყვი რეცეპტი გაგვანდე მაგალითად მე ვარ ისეთი რეცეპტია რა უარიყო პახმელიაზე ხო, ხო. არსებობს რაღაცები, რაზეც აქვს საკუთარი მეთოდები ხალხს ისე. მე მაგალითად ძალიან კარგად ვიცნობდი ერთი პერიოდი საბურთალოს ეკიპაჟს სასარფოების, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ვიძახებდი ნაბახუსებზე. და მე წამლებიც დამილევია მაგალითად, რაღაც წამლებიც არსებობს, მაგრამ არ გამოყავხარ იმდენად. აი, ალეგოს მაგალითად საერთოდ არ აწუხებს ეს. ხო. არა, მისთვის ახლა ჩინურზე ვსაუბრობ ჩაულებრივად. ამიტომ დავიწყოთ თამაში. ამიტომ დავიწყოთ თამაში და რაც გესმის. ვილაპარაკოთ ასე. რაც გესმის ყველა ძალიან კარგად ჩვენს ტელემაყურებლებსაც მოდი მივხედოთ იმ საქმეს. მაგრამ ჩვენ ტელემაყურებლების 80%-ს აწუხებს ნაბახუსებს. ახლა როსის ტელევიზორთან მე რომ ახველია გესმის გადავაგორე. არა მე ძალიან ასე გვეუბნება. იმას ვეტყვი, სად არის აბა იყურება აქ ძალიან მაქვს ახმელია. გოჩა, რა სტილის ხუმრობები გაქვს, ანუ რა ხუმრობები? რაღაცები მაქვს, აი კალაძეები მაქვს მაგალითად, ეს ახალი მიმდინარეობა პირველად გააცინე და მოიგეში. კალაძეები ხო თქვენთან, მაგრამ კალაძეები არ ყოფილა გააცინე და მოიგეში. ვა, ვა. ახალი. აი, მაშინ დავიწყოთ. და რა ვიცი, ხარტულები და რაღაცა. მე რე აფინანსებს ამ ჟანს თვითონ? ხო, მე რე თავად. თავად მე აფინანსებს. ძალიან მეუწონდა ბატონ გახის ეს აქციელი ნამდვილად. კი. აბა. სადაა? ჩავთო დროპერ და პირ. კი, ჩავთოთ. 3 ორი ერთი იჰა აცხადებს მალე ალეკო მალხაზიშვილი აა კარგია ოღონდ სტარტი და არ იმიცეთ თან გველოდებოდა გველოდებოდა კი ვიცო გველოდებოდა ჯერო და გულში გაქვს კოჩა კარგად ხარ აი იჰაში 50 ლარი გაია იჰა კარგად როგორ ამბობ იჰას იჰა რაგას იჰა ახლა ნიკა არაბიძე რასაც ხადებს მე ვახობიჯი გაშვილი და მე კი გაქვს მე 400 ლარი კარგი ვაგზელებ თამაშს ხო რა თქო თუ მარტო ის ხონდა მარტო ის ხوار ხონდა არა რაღაცები მაქვს 50 ლარი გვაქვს შეგვიძლია შევწვიდოთ არა არა ვითამაშ სათამაშო თორ მოსულ ველოსიპედი უნდა ვიყიდო აა რაღაცა 200 და რაღაც თანხები და ისე რა ვიცი ველოსიპედი აა 200 ლარად მაძლევენ თან პოვერბანკს ვაძლევ ნუ 200 ლარი და პოვერბანკი ხო მეგრელ 200 ლარად აი ეს ჰაგზის და აა ველოსიპედი ძაქ არის უკვე სტუდიაში აქ არის და ისე არ მაძლევს და ბოტანელია სტუდიაში ველოსიპედი ანუ პირდაპირ ფული მივცეთ თუ მოიგებ მეგრელას, ხო? ხო, პირდაპირ 200 გადაეცი და ფორმაკს ახში მივცემ და 200 ჩემსკენ. კი ბატონო. მე მგონი საინტერესო. საბურავი გვაქვს უკვე ერთი. კაი, გავაგზავნოთ. ყურადღებით მეგობრებო, თამაშობთ 100 ლარზე 3 2 1. პატარა რომ ვიყავი, მამაჩემა ჩოგნით მცემა, როჯერ ფედერერი. დღევანდელ ქალს ხვალინდელი კაცი მირჩევნია, აცხადებს ელტონ ჯონი. გრიშა ონიანმა ჰელოვინზე ბადრიშ უბლაძე ამოიცვა. რაღაცა ერთი ხუმრობა. აა, აცილარი მოიგე. აქ ისე ვიხამ ხონდა და მაგას ველოდებოდი. რაღაცნაირად გზნობს გოჩა იცი, აი დარბაზის წნევას, განწყობას გზნობს და ელოდება, იცის რომ წამოიღებს რა. აცილარი მოიგე, გილოცავ. ობრავა. რამა რაყიდი გაქვს? აი, მოდი გავაგზავნოთ. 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 გავაგზავნოთ, მეგობრებო, 3 2 1.
აცხადებს ბრიუს ლი. ს. რუჩკებს არენდოთ, აცხადებს მიცვალებული. Деда ჩემი არ წემდა და მეზობლები სულ ეუბნებოდნენ რომ ლეო უნდა წემოო თუ გინდა რომ დიდი კაცი გამოვიდეს ლიონელ მესი. ტიტველი ქალები არ არსებობენ ტინტო ბრასო. უტრაკო კაცმა გული გააწყალა. ზორომ ძეხვი იცნო. როგორც იქნა სექსუალური მანიაკიც. ბაზავი მინია საბოი იაპრიდოს კოზლიე ნოჩი აცხადებს ალაპუგაჩოვა. შევარდნაძემ საიქიოში ნათელი გამორთო. Rios carnavalze moceqaves ceqvis dros dundula igrzo am ceqvis dros dundula igrzo patara ro miqavi mama mas dolariani tsema Bill Gatesi puli ro ak bevri nigam nagi mala rasiali gwaqs velasi beti studiashi აი და გავამეოროთ. აი და. ნათელი იყო კარგი. თუ იღიმოდი ვერ მითხარი, გარდავაჭერდი. არ გამოვიყენებდი. ნათელზე წამოყევი ეთქობა. ხო, ნათელზე. ნათელი კარგი ხუმრობა იყო ნამდვილად. 200 ლარი გვაქვს. 200 ველოსიპედი სტუდიაში. არა, 200 არ ყოფთის, 400 უნდა რა. ამბიციური ავარდა რაღაც, მაგრამ 400 ლარი მჭირდება რა. ვილაკიც გავაგებულია. სპადროს ვიყიდი. ხო, მე ხარ ავკრათ. ვითამაშოთ 400 ლარზე. რა გითხრა 200 ლარი აიღე და შანსი გამოყენებულია. ადითკო ვერ გეტყვი, იმიტომ რომ გაქვს საინტერესო. არა, რა ხდება უყურე საინტერესო აქვს, მაგრამ მე მაინც უნდა გავაფრთხილო, იმიტომ 10 წამი გამოვიყენეთ დამატებით. სანდომა შანსი. საფიქრი ამბავია მოკლედ რა, უნდა დაფიქრდე. ახლა ერთ წუთში ან გააცინე. ნუ არიაგეცინებად არავშავს. ხო, იხარ სპადროს ვიყიდი. კი ბატონო, ესე იგი ვაგრძელებ. ვაგრძელებ. თამაშობთ 400 ლარზე. დაレგარი 3 2 1 თეთრ ცხენზე ამხედრებული პრინცის ცხენი ქართველმა ბავშვებმა დააგემოვნეს. ზორო ცხენი ქართველმა ბავშვებმა შეჭამეს. სწორნაწლავზე გამავალ გაზებს, რომლებიც თავზე გროვდება, კუილი ეწოდება. მე დედაშენი ვარ, ბიძაშენიც და მამაშენიც, ოსვალდო რიოსი. კაი ბიჯის და გათხოვდა და საქციელი ახსნა ოჯახში. ფანტომასი თმიანი კაცების გალიაში შეაგდეს. ადრე ამდგარ კურდღელს წევარი დაეწია. თქვენ აქედანაც გინდათ და იქედანაც გინდათ აცხადებს თემურქეძბაია. გაჭირებულ გეის აღმართზე ელტონ ჯონი წამოეწია. ქუთაისელმა რემბომ ცოლის აბერძნეთში გაუშვა. უსაკუნრმა კაცმა მახათი გაღუნა. გოჩა, მე გეტყვი რა ფუჭა საქმე და მე მგონი შენ თუნდაც ხდები რა. აი მუცმაწურობამ, რაც საერთოდ დამღუპელი ხუმრობით შემდეგი ხუმრობებიც რაც, ანუ ხო ხდები? რაღაც გატეხა მოკლედ რა. უკვე ისეთი მოთამაშე გაქვს, მოიგებდი, მაგრამ არასაინტერესო მოთამაშე გაქვს და ავტომატურად ჟიურისტვისაც, მაყურებლისთვისაც და ტელემაყურებლისთვისაც, იმიტომ რომ არა და იქ ამას შენ ყველაფერს უნდა რაღაცა თუ დავადოთ და ასე შემდეგ და ედო უკვე ეთერში. არი არავის. სამწუხაროა. სამწუხაროდ. თან ხალხ ვერ გვაქვს, მაგრამ მიგვაქვს პრიზები ჩვენი პარტნიორისგან, კომპანია სანდომისგან, საკუთარი პროდუქციის ფართო ასორტიმენტი. შეიძლება მარიამ მივარქოთ კალათი. ჩას და ასევე ჩვენი პარტნიორისგან, სოფლის ნობათის რჩეულისგან, საკუთარი პროდუქციის ფართო ასორტიმენტი, ასევე როგორც ჩვენი მინიმალური. ოჩა. აპლოდისმენტები დარბაზისგან, მეგობრისგან. წარმატებები უსურვებიო ჩას. ნუ წელსქვევით იუმორს ძალიან შეათას ვიყენებ ზოგადად ურთიერთობაშიც კი, მეგობრებთან ყურობაშიც კი და სამწუხაროდ აი წესქვევით ხუმრობის შემდეგ რაღაცა შავარდა, რაც არ ხუმრობები ყოფილიყო, ყველა ხუმრობა ვარდებოდა ძალიან ცუდად, ნეგატიურად მოხმედებდა და რა ვიცი, არაუშავს. მე მგონი კი არა, არაუშავს. მადლობა პროექტს, დიდი მადლობა ბიჭებს. ან დიდი მადლობა მაყურებელს. გავაგზავნე ჩემო შოუ ბატონო ალეკო და კიდევ ერთი მომაწონი რომელიც კომპანია სანდომის ოთახში. სათამაშოთ ემზადება გახლავთ გიორგი კოტერძიშვილი, გთხოვთ მივესალმოთ. იმიტომ რომ ყოველი ხუთ შაბათს გადაცემა პროფილის შემდეგ უყურებ ხოლმე და კაი გადაცემაა და მომწონს თუ ხალხს ეხმარება, ვიღაც მაიღებს, ვიღაც არ მაიღებს, კაბრაზდება და ეგრე ხდება ხოლმე ყოველთვის.
საერთო უყურე ხოლმე გააცნედა მოიგეს კომედი შოუს და ყველანაირ გადაცემებს უყურე ხოლმე რუსთაველის ეთერში. მოიგებს არ მოიგებს, მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია ეთერში გამოვა. გამარჯობა. დროებით უმუშევარი. კი ბატონო, ისე სად გიმუშავიათ? სანამ უმუშევარი გახდებოდით? აა, სახელმწიფო სტრუქტურაში ასვლა. აჰა. გამოვამზადეთ სტრატეგიას. რაც მეთავს გადახსენია და ცოტა-ცოტა ხომ. ნამდვილი ამბები. ზოგი ნამდვილი, ზოგი უნამდვილო და ზოგი მაგონელი, ძალიან კარგი, შენიერი. და წარმატებას ვისურვებთ. მოდი დავიწყოთ, ბატონო ალეკო. დავიწყოთ. დავიწყოთ. კი, დავიწყოთ. შესავალი. შესავალი გაქვს. 10 წამის შემდეგ ავტომატურად ჩაერთვება დრო, ამიტომ გეუბნებით. შესავალი 10 წამში შეცადეთ რომ ჩაატიოთ. კი, ბატონო. ხელი მქონა გაჭრილი ცერათი ჩუას, ახლა 18 მეტყობა ახადა. და შეხვევალურ დადიოდი, ექთანმა შეახვია. და ექთ რო შეახვია, გავიდა მაკრატლის გამოსატანებთან. ჩართე 3 2 1. ექთი სანამ ეს მაკრატეს ვაიტან, ჟაჟი კარგის, ავანთე რომ მოჭრი და წავიდი, მე წავიდოდი, მე ხარებოდა და ჟაჟი კარგი რო ავანთე, აბურბურდა ფლიარ. გილოცავთ 50 ლარი მოიგეთ ბატონო გიორგი. გაეცნა ალეკოს. ეს წარმოსახვითი იუმორია რა, აი როგორ ეს ყველაფერი როგორ სპეცეფექტებით ადამიანის. მე უკვე დადიოდით უფრო დიდი მონაკვეთის შესახვევად, იმიტომ რომ დაგეწვათ ხელი სავარაუდოდ ცოტა მაინც. კარგი, 50 ლარი გაქვთ გიორგი, ვაგრძელებთ. კი. ეს ნამდვილი ამბავი მოყევით თუ? ნამდვილია. მართლა? ვაგრძელებთ, სამაში ყურადღებით მეგობრებო 3 2 1. ეს რა ბურბორდა? ვაიმე ექიმო, მიშველი მეთქი, იმას უფრო შეეშინა ორიგრუკი დაარტყა და მომიდა ვაიმე მიშველი ხალიკა სასტრაფო გამაიძახე. რამე ექით, ექით და ექით რუში ჩავყავი ხალი რომ მე დემე წარამ თლიანი ხალი რუში ჩავყავი და გამაიძახე სასტრაფო და რომ მოვიდა სასტრაფო, აბა პაციენტი სადარიო ბიჭებს, აგე რუში ზის ხალიო და ამოვე უცებ ამახანეს ავატყოფოში რა. თლიანი ხალი დემეტო ფანერკა დამალე რამელა აბა მეყვანეს და ეხლა ექიდან მოვდივარ რომ სამატყოფა გამოვედო სტრაფად მოვედო მე კიდე რაღაც გაჩერებული მაქვს ქალაფარდება ტაკე ვაი მე თავ კილოცავთ 100 ლარი თქვენია ბატონო გიორგი მივაგენი ჩემი იუმორს მივაგენი ჩელი კაცია მოსული ალეკო აი ეს კიდე რაღაც გაჩერებული მაქანას არ დაეტანა. ხო, ახლა და ეს მაგარია. ხელ დამწარე კაცი ფანარებია. და ყველა შეუძლებო ყოველს გავსი. კიდე რაღაც არ დავეჯახი კაცო. გაჩერებული. 100 ლარი გვაქვს ყოველ შემთხვევაში. ალეკოს ეცინება. ხო, რაცა გადავხედო. აბა გადახედე რა ხდება? რა თქმა უნდა გადახედო, გაიხსენე რა მოხდა. რაც გინდა ჩაულებრივი. ო. გავაგზავნო. გავაგზავნოთ. აბა ის მაგები მეგობრებს. მეგობარს. ბატონო გიორგი, დაფიქრდით, თუ მართლა არა გაქვთ სადაცილო ისტორიები, ჯობია 100 ლარი არ არის ისო გაგაწყვეტილი ადამიანმა და რატო უტრიალებს ბატონო ალეკო აქეთ? არა, რატო უტრიალებს, იცი ზოგადად სხვა რაღაცებზეც მეც რაღაცები გავიხსენე და კიდევ რა ვიცი, რა სტანდარტული და სხვა რაღაცებზეც და ნუ დაბედის მონახევრიაო ხო? დაბედის მონახევრიაო. დაბედის მონახევრია. 200 ლარი ჯობიაო 100 ლარსო, გაწყვეტა. ეს უკვე დროშია, ეს ყველაფერი. არაფერი. ეხლა ვე შართავ დროს. 3 2 1. თემს დედინა თვალს ელიკო ქვია და იხნია თელიკო და ვარქვი. ხორცი ვიყიდე ბაზარზე და სახში რომ მევიტანე, ოჯახში თქვენ ფილო ამ ხორცს ცოტა სუნივი თან ხო. არაუშავ რა მეთქე ახლა გვიანი იყო იმ ხორცს უკან ვეღარ დავაბრუნებ, შეწვის თავ ჭამეთ და მეორე დღეს გავადის და საყვადური უთხარი, ბედო, შენ გარო გუშინ ხორცი ვიყიდე, ცოტა სუნი ხონა მეთქე და ე, რა მეთქე იცი, რო თქელი მერეო. აგ დამყარ მაფახარ მერე უშ ბოთლო ვიბარე ბოთ გიოცა რაფერი არის ზაღარუნა სერი არ უნდა ისტორია აბიჭტე გაყიდე 200 ლარი თქვენია გიოცა გიოცნაირი ის არის ენერგეტი გამოდის რა შეიძლება აღარ გაეცნო ზოგადად ხო არ არის რა თქვა იმან ბოლოში რა ქენიესო თუ რა თქვა არა მე გადაცემის მერე გეტყვი რა როგორც თქვა და ახლა არა მე რაზე გამეცინა ანუ ბატონ გიორგი ხო 200 ლარი გვაქვს. დავკლანთ ახლა შევწყვეტო თამაში და ავიღოთ ეს. გადავხედო. გავაგზავნო.
Εκτάς τα ούτζαχε. Τρο, μόδι άκμε. Αε, κότσ τα χουτιάνι, σλάνγκι, μάιν τα άγρι, άργαδε. Κατέτερ δεν ούτχαρ, κότσ τα χουτιάνι, σλάνγκι, μάιν τα άγρι, άργαδε. Τι ήταν κατέτερ, ήταν. Κατέτερ. Τάβε σου κλέβε, μπορεί να γυράψει, γάουδι, βαρδά. Γυράψει, πόλο, καλέ, μπιτγάνατα, μπεμέ, γνέμι, ανρό. Σεβισκοδί τόκρο, σεβισκοδί τόκρο. Νιούτριαλ δικαιτά. Ο κροβάρ τλία να τμε κοιτά. Μαγδένι πουλι αράγω. Ούτε άκε γόρα σιλάρ, Γιώργη, ούτε άκε γόρα σιλάρ. Τζάν, ούτε άμ, έχω βέρα, είχε ώρα σιλάρ, τζάν, τον Χελτσαλή, λέει, αργά και σε πάνε, τσονί. Ράις. Σιόου ήταν μαγκραμ, σαν του χαρότ. Αι, πόλα με έρθει να μπιτζίτ, ζέτη με την κάτα, την κάτα. Ωραία, αι, ράγατσα, αργάτσα, αλμπίτα, είτσχε με ένα μέρε, τα, Άρα, τι υπάρχουν οι όρες, κομμάνια, σαν το μισκάν, κατμόγεται σε μας. Άκου τα ρεπροδούξεις, υπάρχουν ασορτιμέντοι, τους έλεπα μάρια μπλίου, αυτό το καλάτι. Κασέβε, τι υπάρχουν οι όρες, κομμάνια, σόπλης νόπατης, ρτσεούλης, κατμόγεται σε μας. Άκου τα ρεπροδούξεις, υπάρχουν ασορτιμέντοι, έτσι. Κοέν, Γιώργη, τι πάντλο παρόν, μόχουμε, τι τσούεν τάντα ήταν μας, άκου τους βέντεβιν, γαγωσκούρ, καλέν σαν ίντερεσό μου τα μας. Ακέτ, ακέτ, αγιακέτ. Μα κοπέλι βάτε, βαντέλι το βέτε. Όχι και του τάδω και μου και πάτα τάκε, πάτε με βιάρι έννα. Όχι και του αρμό, όχι και μάγα αρά να είναι πιστρολούπα αρά αυτέν. Κατάλια, τα ή κατά τσέμα, με κοβέλ, που τους αφαστού κουρε φόρμερα. Τι τι μάτλοπα, έλα μόνα τσιλές, μην σμίγω, και βαντέλ, σιώουσι μόνα τσιλέωπα, τα μόουσθηνο, τι πάτον άλεκος, τα βάτον νίκας, ρόκορ σιάφασαμε, και βαντέλ. Μάουι τσέι, τσούτι μόνα τσιλέβι, არ ყოფილა მართლა კარგი ბევრი კარგი მონაწილე იყო კარგი უმორით მაგრამ აი რაღაცე რაც თქვი რა ერთი ნაბიჯი და გოგონა ანი რომელსაც სანდომაც მისცა შანსი და თავისუფლად შეეძლო მოეგგო რამდენი 400 ლარი მგონი ხო 200 ხო 400 ლარი 200 ლარი სანდომა მისცა შეეძლო აი ხო მაგრამ გააგრძელა თამაში მაინც გააგრძელა ქალბატონი 100 მათი რომელიც შვენიერი იყო მაგრამ მე რატომ რაღაც გადაწყვიტა ეს უცმაწური იუმორით უცმაწური იუმორი გამოიყენებინა იგივე ეს ვიტყვი კოჩაზე კოჩაზე რომელიც არაჩვეულებრივი მოთამაშე იყო მართლა კი საინტერესოა მაგრამ სამწუხაროდ რა ვიცი რაღაც ზვარი არ ვიცი ალბათ მაგრამ ამ გოლის თავი ადამიანები ამ ყველაფრის შედეგად როგორ უნდა მოიქცნენ სტრატეგიულად მეტი ყურადღებით უნდა მოეკიდონ რაღაც თანმიმდევრობით უნდა დაალაგონ ისე რომ ეს ყველაფერი გამოჩნდა ძალიან კარგად მე ვეთანხმები ალეგოსო ნამდვილად კარგი მონაწილეები იყვნენ დღეს თუმცა სამწუხაროა ის რომ თანხა ვერ წაიღო ხო მაგრამ უშე იცვლებით მეგობრებო და მეტი თანხა დაგვრჩება ჩვენ ხოლო რაულბა მოიგო ბატონმა რაულბა უნდა შევა აი ბატონი რაული რომელიც შვენიურად ანუ მოიქცა წაიღო 100 ლარი ისტორიებიც მოგვიყვა კი ბატონო ნუ გალბატონ ასმაცე ძალიან დამწყებული და